Tu vin mem gadatriale ba muachtina sa cartoloși e saris cartulio tsneba man geopoliticuri gadatriale ba muachtina tsudiga gebitis tavida rusetiske namișe sa hepnica guarami americis hmastan interviu și sa ubrops tavarier his damput nebelma Washington și sa hmcipo departamenti aseveți anumat genelta palata și senat sa danel de curcentreb și gamartul și hodrebi și ajamadat kvarum Washingtonis tavarim odhovnaris namduli democratia holo rusetan sa cartulos helis uplebis urtierto bebit iteli hazia romelic ubrolos colisa cartuli halhis arcevantan modis țin Vă sunt meșteșug de aici, arăvise are pare barom. Să cartul os măcume de chelul supleba, da democrația are arată absolut. Da arti mașii are pare bară, vise aici rom democrația este careșe. Să cartul o vergahteba, da saluri ojachis nazi. Democrația ze uari, zustă dat slom geopoliticuri arcevania să cartulosi. Îmi tăm rom esari indicatori imisă, tu sinam duileși geopoliticura cait mendi să cartul da is mendi rusetisken. Drodesat xalchi arcevan să da chelul supleba arcevan șori să sati dramatul gan schoaba. Mașin unda movides, șesaba misobași. Sunt cuat xalchi arcevan tan șesaba misobași unda movides. Ის რასაც აკეთებს ხელისუფლება. Ამ ხელისუფლების პირობებში ეს შესაბამისობა ვერ დადგება, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლება 2024 წელს შეიცვალოს. Ეს ძალიან კარგად ესმის აქ ყველას. Ხედავთ ჩვენ, რომ რუსული გავლენა უკვე ძლიერი კი არ არის საქართველოში. Რეალურად საქართველო არის რუსეთის უკანა ეს საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი, სადაც ოლიგარქია როგორც მართველობის ფორმა იქცა ავტორიტარიზმად. Ეს არის ერთიანი მონოლითური პირამიდა უჩინარი კაცის სათავეში. არჩევნების გაყალბება და ხელისუფლების უზურპაცია, რასაც აკეთებს ბოლოს ამი არჩევნებია ქართული ოცნება. Და ეხლა კიდევ უფრო მეტად გააკეთებს, იმიტომ რომ ესეთი მძიმე ვითარება მას არ ქონია. Ბევრი ფული გაჩნდება ბაზარზე, მოსყიდვა იქნება არანორმალური, იქნება კრიმინალების ჩარევა, ეხლა ფარცხალაძე რასაც სიმბოლიზირებს ყველაფერი იქნება. Იქნება ბინძური მეთოდები პოლიტიკური მოწინააღმდეგეების წინააღმდეგ, სუსის მათ შორის უბინძურესი საქმიანობა. Ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ფარცხალაძე პროკურორების და მოსამართლეების მეშვეობით ოპერირებს. ერთის მხრივ და მეორეს მხრივ კრიმინალების მეშვეობით იღებთ რეალურად კვაზი რაღაცა სახელმწიფოებრივ წარმონაქმს სინამდვილეში პარალელურ სამყაროს, სახელმწიფოს შიგნით, სახელმწიფოს, რომელიც რეალურად იპარავს ქართულ ხალხს, პარავს 2-3 წელიწადში ერთხელ სხვადასხვა დონეზე. Არჩევნების სხვადასხვა დონეზე ხელისუფლებას. Ამას ქვია ხელისუფლების უზურპაცია, მეტი არაფერს არ ქვია.